ეტაპზე ბათუმში ხელმისაწვდომი საცხოვრისის მშენებლობის პროცესი გაგრძელდება თუ არა პროექტის განხორციელება და რავადებში. ბათუმის მერიაში ამ ეტაპზე კითხვებზე პასუხები არ აქვთ. მერი საფინანსო პოლიტიკის სამსახურის უფროსის მოადგილე ამბობს, რომ პროექტი შეჩერებულია და მშენებარე კომპანიასთან ავანსის სახით გადარიცხული თანხის დაბრუნების პროცესი მიმდინარეობს. არჩილ ვანაძე არც სასამართლოში დავის გაგრძელებას გამორიცხავს. შეგახსენებთ, ხელმისაწვდომი საცხოვრისის მშენებლობისთვის მერიამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანია კონმენტ ჯორჯიას პროექტისთვის გათვალისწინებული 4.219.90 ლარიდან ავანსის სახით 1.894.000 ლარი გადაურიცხა. კომპანიამ მშენებლობა ისე მიატოვა, რომ საძირკვლის მოწყობის სამუშაოებიც კი არ დაუსრულებია. ლანა ძაძამია მუშაობს თემაზე და დეტალებს დღეს მთავარ გამოშვებაში გაგვაცნობს. პროექტი შეჩერებული იქნა, ახლა არსებულ კომპანიასთან მიმდინარეობს, ანუ დავაიმ კუთხით, რომ ანუ საბანკო გარანტიის საფუძველზე უნდა მოვიღო ჩვენ მას წინასწარ გადარიცხული თანხები, შემდეგ უნდა მოხდეს იქ არსებული შესრულებული სამუშაოების დათვლა, ხელახალი პროექტი შედგენა და უკვე ამის შემდეგ დაგეგმა სამომავლო ღონისძიებები, სწორედ ამ პროცესში ვართ ახლა. ამიტომ ამ ეტაპზე საუბარი, რომ კონკრეტულად როდის მოხდება ამ სამუშაოების დაწყება, განახლება და ამ შემდეგ ვერ გეტყვით.